რუსული აგრესიისას დაღუპულები გაიხსენეს ფოთში 2008 წლის 8 აგვისტოს რუსული ავიაციის მიერ დაბომბვისას დაღუპულთა სულების მოსახსენებელი პანაშვიდი ფოთის ნავსადგურში აღევლინა. პანაშვიდს, რომელიც ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა გადაიხადა, დაღუპულთა ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტიც დაესწრო. დედას თვარისას ვადევნებდი თვალყურს ამ ბარბაროსულ უპრეცედენტო თავდასხმას თავისი მასშტაბით, სისასტიკით, ვერაგობით ჩვენ ქვეყანაზე და მაშინ ერთ-ერთი მეგობარი ქვეყნის სადაზვერვო სამსახურმა შემოგვატყობინა, რომ რუსეთიდან აფრინდა ორი სტრატეგიული ბომბაჩენი ღამის დაბომბების განსახორციელებლად. აქ ჩვენ დაგუღუპა მაშინ 10 ადამიანი, 2 ადამიანი ორი სენაკში და 80-მდე ადამიანი დაშავდა. როდესაც საერო სივრცე ჩაკეტილი იყო, როდესაც ჩვენ გებოდით ელემენტარული სასიცოცხლო ფუნქციების შეწყვეტის წინაშე, ჩვენი თანამშრომლები პამპორტის, ამ გმირი ქალაქის, ფოთის, ძალიან ღირსეული და ძალიან განსაკუთრებული ქალაქის, გამოვიდნენ ჩვეულებრივად ღამის სპენაში და სიცოცხლის რისკის ფასად უზრუნველყოფდნენ იმას, რომ საქართველოს მეურნეობას ეფუნქციონირა, საქართველო არ გაჩერებულიყო.